სადაა სად წევიდა ე ბავშვი ამდენი ხანის? ვერ გევიგე რა. გამარჯობა ვაჟბატონო. რისთვის დამიბარებთ? ძალიან მაინტერესებს რა. მოდი პაპასთან. წესიერად ილაპარაკე და მითხარი რა გინდა. დაჯექი და აგიხსნი, ეგ არის პროცესი, იგი ახლა ასე პირდაპირ აჰა, დავჯექი, გისმენ. ნელ-ნელა დავიწყოთ, ახლა დავიწყოთ ჩამპანიურით ჯერ. აი. ჩამოგისხამ აგერ და გავისინჯე ერთი. მადლობა. გაგიმარჯოს. გეიცოცხლე, იცოცხლე. გეიხარე. აუ, რა გემრიელი ყავ. მოგეწონა? კი, შამპანიური ძალიან მომეწონა. შამპანიურზე არ გეკითხები. აბა, რაზე მეკითხები? რა მოგაწყურა ასე, ჩემო დაია, სამკარატიანი ბეჭედი მედოს, შიგნით რო გადაირტა, გაგიჟდი? რა იყო? არ დავიხრჩო, გაგიჟდი. დადაია, რანაირად ლაპარაკობ? რა უბედურებაა, ეს გადაირტყი, ჩემო დაია. რა, ისე წესიერად. მერე რაია? ეს რაია ხო ვაფშე შოკში მაგდებს, რა უბედურებაა? რა გინდა ვერ გევიგე შენ დაწყნარდი ერთი წუთი დაწყნარდი. აი ყვავილი მაქვს შენთვის ყვავილი მაქვს ი. ეს ი რა არის? აბა ი არ რომ მეთქვა გადაირეოდი ახლა და ი გამომართი და უსუნე კაი სუნია. ისე სხვათა შორის ჩემი საჩუქრები მარტო მაგითი არ თავდება რა, არ იწყება. კიდე მაქვს აგერ. ვა. დუხი მაქვს. ვაუ, აი დუხი მართლა ჩემი სუსტი წერტილია. აუ, ძალიან დიდი მადლობა. გეიხარე. აუ, რა მაგარი სუნი აქვს. ესეც საპარატოა? რა ვიცი, ახლა რო არ მოგწონებოდა თავიდან ცოტა წამოგიღე, რა ვიცი, ახლა თუ მეგეწონა მერე ჩამოვასხმებია, არა პრობლემა მაგის. ან წყალი მოუმატე და აი მაგ იმნაირ დუხია იტას, გეიგე, ძალიან ძლიერია. ვა, ძალიან დიდი მადლობა. გეიხარე. კაროჩე, ახლა რო გეიპრანჭე და ეგ ხო იცი პატარა, რა წარმევიდგინე, იცი? რა? ჩემთან რო ხარ სახლში ლოჯში, ისი, წამოწოლილი რო ხარ და რაღაცა იმენა. მართლა? და მაინც ვერ გავიგე, ლოჯში რატო წარმოიდგინე, ოთახები არ გაქვს? შეხედე რა, ვარი უცებ გეიწია საძინებლისკენ სიმონ. აუ, გაჩერდი. კაი, მას შემართება მოვწევ. ჯერ ისე რა ვერ გავიგე, იცი? აი აქ რომ მომიყვანე, აი აქ რომ მომიყვანე და დამაყუდე რამდენი ხანია. სადმე მაინც გავიაროთ ან კინოთეატრში შევიდეთ, რა უბედურებაა პარკში დამსვე რა. ახლა მაგდენი ფულის არა მაქვს, ორივეგან რო წევიდეთ, ან მარტო კინოში წევიდეთ, ან მარტო თეატრში, ირჩიე, რა ვიცი რა. ვერ ხარ შენ ცოტა, ხო? რა გინდა, რატო ვერ არ? კაფეში მაინც შევიდეთ, ბარში დავსხდეთ, ან ბლომანჟე ვჭამოთ, ან რა ვიცი, ბეილისი დავლიოთ, ან რა ვიცი, შოკმაჟე მივირთვათ, რა ვიცი, ტირამისუ ვჭამოთ, ათასი რამე. მე ის რაღაცა ამქვეყნიური საჭმელი რო ვჭამოთ, არ შეიძლება, ტირამისუ და ბლომანჟე. შენ რა უკან ხარ პროსტა? უკან კი არა, მაცადი, აგერ მთავარი იგი გითხრა ახლა მე შენ. რა მაქვს, ტატუ გევიკეთე. მართლა? რა ტატუ გაიკეთე ახლა გეხო? ეკაიას? ვაუ, რა მაგარია. ანუ ეს რას ნიშნავს ახლა? ალბათ ეკაია სიყვარული ან არა, მაგი ძალიან ბავშურია. აბა? ეკაია სიმონ. ვაუ. ამტკიცე ამით გეიგე, მე რა ხაზს უსვამ. ტატუ მართლა მომეწონა, აი მართლა ძალიან ლამაზია და კმაყოფილი ვარ. მომწონს ტატუ დათოია ძალიან. მე იცი, ახლა თბილისში ვარ და ე დათოიე რა არის? ამდენი ხანია უკვე თბილისში ვარ და თბილისში შევქმენით ურთიერთობა და დათოიე რა არის? რაღაცა უფრო ისეთი დათოიე ქვია რა უნდა დაგიძახო, გეხვეწა? დათკაიე დამიძახე, აა რაღაც. კაი, დათკაიე. მომისმინე შენ ხო იცი, ახლა რომ ჩვენ უნდა ვიცხოვროთ ქუთაისში. ვაფშე თუ გინდა აქედან წევიდეთ და ჩევიდეთ ჩემთან და ვიცხოვროთ ახ ქუთაისში. ასე უნდა მოხდეს. ამას შეხედე ეხა რა, უკვე ცოლათაც მომიყვანე, ქუთაისშიც ჩამიყვან და იქ მაცხოვრებ, ხო? მე ქუთაისში ვერ ვიცხოვრებ, გასაგებია? რას ქვია? თბილისში გაზრდილი გოგო ვარ და ვერ ვიცხოვრებ ქუთაისში. ვერ შევეგუები, всё. გაჩერდი, აქ ქუთაისში უნდა იცხოვრო და ვიცხოვროთ ქუთაისში. და ვერ შევეგუები მეთქი, რატო არ გესმის? ე გოგო, აკაკი წერეთელი და გალაქტიონი შეეგუა ქუთაისს და შენ რა დეიბადი ამ ერგენიოსი, რო ვერ შეეგუები. იცი რას გეტყვი, აი ეგრე ნუ მელაპარაკები, თორე მამაჩემს გეტყვი ყველაფერს. ეს მამაშენს რატო შენ ვერ იმახსოვრებ? გათოია, იცი რა არის? მე რა ვიცი რა მამაშენ. ბევრჯერ ვცადე და მივხვდი რომ შენთან ურთიერთობა არ გამომივა რა. ნუ არ და всё, წავედი და იგი რა. რაფერ? აი ხედავ უკვე შენაირად დავიწყე ლაპარაკი ჩემი დადაია სიმონ. ვაიმე დათოია მოჰკლა იცოდე წევედი მე წევედი კი არა წავედი. მე ისა სად წადი მე რომელი საათია საგეჩქარება? რომელი საათია და 10 საათია რა გინდა? მე 10 საათი თუ არა წამოვედი ჩემთან და უყურო ტელევიზორს. რას უნდა უყურო, სად უნდა უყურო, რანაირად უნდა უყურო შენთან ერთად? კომედი შოუ იწყება გოგო, მაგრა ღადაობენ ბიჭები. კომედი შოუ თუ იწყება წავიდეთ, მაშინ რას გახარ? მე ისა, მე რა იყო რა? მე ჯამში სად არის ბავშვია? სულ წავიდა. წამოდი, ჩქარა დაიწყო კომედი შოუ. გამოძახება არაყიშულზე რომელი გახვალთ? რომელი ხალთ ახლოს კაცო არაყიშულზე გამოძახებაა გადით. მე ველოდები და გავიდეს სხვა ვინმე. ცენტრი, ავიყვანე ობიექტი. ტარიფი რამდენია? მომისმინე, ტარიფი თუ არიფი 100 დოლარი, თუ შეგარწყილი 50 დოლარი. კაი, მე ველოდები. რა შვება ეს ამდენი ხანი, კაცო, გავიდა უკვე ნახევარიც გახდა და გადაცდა. ო. ჟანა 7-ის 6-ის მერეა? ინგლისურს მაინც გადავიმეორებ ერთი კაცო. Are you beautiful? Are you ready? Don't touch me. Don't are you დედა ვერ ვამბობ ეს beautiful რა უბედურება. კარგა, კარგა, ჯიგარი ხარ, ბოგამ, ძმაო, შევხვდები. გოცნი. ბოგამ არა და ჯიგარი ხარ კიდე. აბა ხარ, მოვიდა, არის. ერთი წუთი. ალო, სექს პატელეფონო გისმენთ. ტრუბებს არ ვასხავთ. ტრუბებზე ვცეკვავთ თუ დაჭირდა საკვეს, ხო. არა, რა ტრუბა კვადრატი, კაცო, თავიდან დარეკე. დედა ხო შეაწუხა ამ ტრუბა კვადრატების ცეხის ნომერზე როდემდე ვიჯდეთ, კაცო, რა არის, ვერ გავიგე. მისვლა უნდა ვერ მივედი, ერთი რო ცალკე ნომერი ავიღოთ, გაბლოკვა გავაკეთოთ. მეტი არაფერი ერთი უნდა მიყო. ხო. უპასუხე დედამ რა. რა ნერვები მართლა რა. სექს პატელეფონო გისმენთ. ერთი წუთით. ვინ არის? მოდი. რა გავგინგდები? და ვინა ხარ? გუშინ დარეკე და გაითიშა? ხო, გამახსენდა, ხო. სად გავჩერდით? მომენტე გიჟო გითხარი? გითხარი. არ გაჩერდე იგულავე ბოლომდე? კი, მიდი ძმა ხარ ჯიგარო. შემოვდივარ ოთახში? მაგას თავიდან გეტყოდი პრინციპში, ხო, თავიდან არა. თქვი ბოლოს. აბა გენაცვალე ყველაფერი მithქვავს და გაუკიდე სიგარეტს და ეგახარო. გიჟია ვიღაცა ყველა დეგენერა. რა იყო ქალო, რა იყო? ვინ იყო ყველა დეგენერა, შენ როგორ იკიდებ? რა ვიცი ეხლა. დავიღალე რა, ამ ყველაფრით დავიღალე, ამოვიდე ყელში რა. ელო, მე და ერთი ერთ მოძრაობაში წათვლემა დამამუღამებინა ქალო და ამოვისუნთქებდი რა. აი აი ვაიმე. თავი გამისკდა, აღარ შემიძლია. გოგო მოძრაობაში კი არა, მატარებელში ვერ ვიძინებ და მუშაობის დროს რა ჩამაძინებს გოგო. აი მე რა ხარ? შენ გუშინ მიწისძვრა თუ გაიგე გოგო? რას ლაპარაკობ? მიწისძვრა იყო? კი, ისეთი დააბათქვანა ღამე. შენ შენს ბალავ ისე იქნებოდა როგორც არაფერი. არ გამიგია ქალო. ეტყობა მუშაობდი მაგ დროს. შეიძლება, ხო, თუ მუშაობდი რას გაიგებდი შაქალო? შენ რომ მუშაობ ძევი ძესით ბალავ. გაჩერდი ქალო ეხლა გაჩერდი ჯერ. ოი შეგაგიდე. ვაიმე მაგარი ხარ ელო რა. ხო თათბირზე ვარ, მერე დამირეკე. მიმიშვი ეხლა კაცი მერე რატო აგვიანებ თათბირზე პონჩი? გამარჯობა. ეხა მოვდივარ სახინკლიდან რა და აქეთ მომასწავლეს კაი ქალების ამბავია, რომ სადღაცაზე ხოშიანი ეხა მე რო გამისტორდება ისეთი შემომხედე მიხვდები რა და ხო ვერ მეტყვით საით არის ეხლა. კაი ქალების ამბავი რა. ელო, შენ მოდი ამის ნერვები არა მაქვს რა. ამის ვიზუალში რო გაკლია გეტყობა, მაგრამ გეტყობა თვალებშიც გაკლია შენ. აბა 204 ასული გელაპარაკებით აქ და მეტი ვინ უნდა მიგასწავლო ეხლა? არა, მოიცა კაცო, ეხლა მე თბილისში გაზრდილი ქალები და ელიავას მტვერნაყლაპი ქალები არ მინდა, მე მინდა სოფლის ქალი, აი სოფელში გაზრდილი ქალი, ნატურულ ჰაერზე, სოფლის მომისმინე ერთი წუთი შენ სოფლის ქალი და ის თუ გინდა ეხლა თუ გადამხდელი გაქვს და თუ ფულს გადაიხდი აქანა იქანა წაიმოვის მეც ვიტყვი კაცო რა უნდა მაგა. და რა არის მერე მომსახურება? ნუ ახლა საწყისი ეტაპი 50 დოლარი და მერე ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. არის 50 დოლარი კაცო. 20 ლარად არ იქნება ეგ ამბავი? ვაიმე, შენი ნერვები გვაქვს. 20 ლარად თევზს ვერ იყიდი დღეს იმას რო ჩაიარო იმაზე სანაპიროზე. კარგად დაფიქრდი, შეხედე, უბრალოდ შეხედე რა სექსუალური ხალი მაქვს. ხო, სექსუალური ხალი შენც ალასანი არ მყავდე, წადი დაახვიე რა ეხლა რა. მოკლედ ესე იგი აღარ შემიძლია დავიღალე ისევ სახინკლეში მომიწევს წასვლა რა. ესე იგი ღვინო დუდუკი, ღვინო დუდუკი. ამ ქალებამდე ვერ მივედი მოკლედ რა. წადი, წადი რა, რა, წადი. დაახვიე. ლოლი! ლოლი ჩემ ბოზო! დეგენერატი, ეს დეგენერატი. ტუტუცი ნეტა როდის მოგეცემა ჭკუა, ჰა? იდიოტი. ჩემი ბიძაშვილია ვიტალი. დებილი, აი ესე ჩაასხამს ბენზინს და დადის ნაკეთებით. ოჯახს მიხედე, ოჯახს. დეგენერატი. ერთობა ეს. რა უბედურებაა, კაცო. კლიენტი არ მოდის. თევზი მაინც მოვიდეს, თევზს რაღა დაემართა სიკვდილმაზე. გოგო, ტელევიზორს თუ უყურე გუშინ შენ? როგორ არ უყურე? რა ხდება? პრემიერ-მინისტრი რო გამოვიდა და რა თქვა თუ მოусმინე? რა თქვა? რაო და გოგო უფასო გახდებაო ისაო მოხნაო. გადაერია ეგ კაც უკაპეიკოს მტოვებს აქ თუ რაშია საქმე? ელო, შენ ცოტა ვერ ახარ ქალო შენ მატორზე ხო? რატო ვერ ახარ? მიწის მოხვნაზე იყო ქალო იქ ლაპარაკი რა უკაპეიკო გტოვებს ვიქტობებს. აა მიწის მოხვნაზე იყო ლაპარაკი, არ ვიცი ხო ახლა. გადავირიე დამანებე. არა ახლა კრიმინალმა რომ მოიმატა მაგას რათ უნდა ლაპარაკი გოგო ახლა. რატო? რაღა რატო აგერ ციურის რა გაუკეთეს გოგო რა დაემართა. ციური? ციური პეკინის. აა ჩვენი ხო? რა რა გაუკეთეს გოგო ისა რა ქვია ორივე სილიკონი ამოაცალეს და მკერდი ბლოკებზე შეუყენეს. რას ლაპარაკობ ქალო? ვაიმე გუშინ წინ ნახე და რავი შენი აბა არა არ ჯეროდა ქალს რო გაეღვიძა. ღამით ბზამით აი ესე პირდაპირ. რა მზამით ქალო? რა ვიცი დღისით ბზისით ხო არის და ღამით ბზამით რა ვიცი როგორც არის. სულელი ხარ ვიღაცა რა. სიკვდილი. გამარჯობა ელისე. მოგადგა, მოგადგა. მე ისევ შენთან მოვიდე. რა გინდა ბიჭო დამანებე შენ თავი დამანებე რატო რა გადამეკიდე რა გინდა? მე აქედან დამანებე თავი. აი, მიდი არ მოვიცავ ფეხს და დამანებე თავი გიშია ვიღაცა ე. დაგიცავ. რისგან დამიცავ დამანებე თავი ბიჭო? ელისო 1000 კაცი მოდის ვიღაცამ შეურაცხყოფა არ მოგაყენოს. დედა ეს ვერ არის. მაგ შეურაცხყოფაში ვიღებ ფულს მე დამანებე თავი ბიჭო. წადი გიჟი ეს ვინ არის? მიდი ბიჭი, მიდი შესკემბა, მიდი. რას უდი შენ რა? ბოლომდე. საჭმელი მოგიტანე, მოგშივდებოდა მთელი დღე აქ დგახარ. დედა ვინ არის? არ მინდა შენი საწმელი, საჭმელი და ჭირი და სიკვდილი დამანებე თავი. რა არის ეს? რა მაწონი და ბუნკი ბიჭო? საწარმო ოტრავა კი არ მიმიღია რა ჩემ მინდა მაწონი წადი დამანებე თავი. აა მაწონი არ მოგეწონა? კარგი. უშვა ვინ არის ეს? მაწონი არ მოგეწონა. აი კიტრი და პამიდორი. კიტრი მოაშორე პამიდორი იყოს. წადი ახლა დამანებე თავი. როგორ გიხდება პამიდორი? ელისო, ცოლად გამომყევი. მე აქედან ვინ არის დამანებე? მე აქედან ისე არ წავალ და ცოლად არ მოგიყვანე. გადავეშვა სიყვარულის უკიდე განოს. დამანებე თავი, წადი, წადი. ელისო, რა თხოვდები, სხვას მიყვები, დამანებე, დანიშნული ვარ. არ თხოვდები, მატყუებ. თხოვდები, დანიშნული ვარ. მატყუებ, ვიზე ხარ დანიშნული? რა ვიცი, ხან ვიზე, ხან ვიზე, კაცო, აგერ სამ საათზე კაცი უნდა მოვიდეს კიდე რატო? კარგი, დამანებე თავი. მიკლავ. მაშინ წავალ და მე თავს მოვიკლავ. ესე აღარ მოიკალი, ვინ დაგიშალა მერე კაცო? სანამ თავს მოვიკლავ, ერთ ლექსს წაგიკითხავ, მერე ვეღარ მოვიცლი და. დედა რატო უყარო არა გადარეულ ბაირონებს წამიკითხე. მე დავწერე. ო, აბა ვინ დაწერდა შენს მე არ. ხომ იცი რომ სულ მიყვარხარ? ჩემი გული გელისო. ერთი მაინც მაკოცნინე, ბოზანდარა ელისო. ვაიმე, შენ შემოგევლე ბიჭო, ვაიმე. შენ გინაცვალე. კეთრი ეხლა ხედა შენ. კაი ქალო რა იგი და რა შენ, უზრდელო მაიმუნო შენ. მუზამ ნიშანი მომცა. ნიშანი წამოვა მეორე კიდე ახლა. მე საჯდომში წიხლი მომხვდა მარგალიტის სადარი. ქვეყნად არ ვინ მეგულება ელისოს შესადარი. ელისო! წადი ბიჭო. ელისო! კარგი ქალო რა იყო შენ რა? ეგრე ასე ვიღაცას უყვარდე ქალო. რა ვიცი ხო ჩავიკარი გულში. დამანებე თავი გიჟები მინდა, გიჟები მინდა მე და ისინი ხეცები. რა იცი ამის მე არ ვიცი. ხეცება და გიჟებმა გადამიყოლეს სულ. მართლა იმ კასპელთან რა ქენი შენ გუშინ იმ კაცთან? აა მაგას თო არ მithქვამ შენ, კასპიდან რო იყო? კასპიდან ის მხეცი? მხეცი კი არა, გოგო მაგან ხუთ წუთში ისე გამაგიჟა და ისე გამათვიფრა, რომ პირიქით აქეთ პირზე გოცნით ხელი ჩამოვართვი და აბა კარგად იყავი. რას ლაპარაკობ? ხო, აბა ხუთ წუთში რას ამბობ? ვაიმე იმათ უყურე, იმ საცოდავებს უყურე ერთი. უყურებ იმათ? ვაი, თქვენ უპატრონოებო. უპატრონო და საცოდავი შენა ხარ, ქალო. მაგათმა რა ადგილი გაჩიდეს, იცი, ვერით ბახთან ჭადრაკის სასახლესთან? საცოდავები ვარ ჩვენ, თორე ეგენი კი არიან მომძვრები კაი ადგილას. რას ლაპარაკობ, არ გადამრიო ახლა შენ? დიახ, ჭადრაკის სასახლესთან. მობილური ხო არა გაქვთ თან? არა მაქვს. მოიცა გამოვართვე. სახლიდან დავიღე, მოიცა. დეიდა შენი ვარ ისა რა ქვია ჟანეტა. გადმოეთრი ერთი ქალბატონო აქეთ შენ. ჭადრაკის სასახლეს განახებ მე შენ გადმოეთრი ერთი აქეთ. გადმოეთრი ერთო, ხო? რას ქვია კაცო, რა რას ქვია? რას ქვია მარგალიტა? ვის დაარეკინეს, ვის? რა ვიცი, ვის დაარეკინეს ქალო შენ? საქმეს რომ გამაცდინე, რა გინდა? გაჩემდით ხტოს ნუ გაგაგებინე. ტოს ნუ წიფი ჩამიწიე. ტოს ნუ გამოდი აქ. მიდი რა, ახლა მე პროსტა არ რა მინდა. ჭადრაკის სასახლეში რა გინდა მითხარი, რატომ ვის დაარეკინეთ? ვისაც დავარეკინე? ვის დაარეკინეთ, კაცო, რა ჭადრაკი რა ვერის რა ვერის პარკზე მელაპარაკებით? 3 წელი მაგ ადგილზე ვჩალიჩო. თქვენ ხო არ გაუბერეთ ცოტა? ე კაცო, შენ კი იცი მაინც კაცო, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის იმაში სამინისტროში ნარმანიას სახელზე შეტანილი მქონდა წერილი დღე-დღეზე პასუხს ველოდებოდი მაგ ადგილზე. მოდი გენახვალე მაგ პასუხს, იმიტომ რომ ჭადრაკის სასახლესთან ჩვენ ვდგებით. ხვალიდან მივდივარ და ვიწყებთ მუშაობას. მეუბნებია ხო? შენ თუ გამოგივარდი მაგ ჭადრაკის სასახლიდან და გადაგხუნე ჭადრაკის ცხენივი წელში მერე მელაპარაკე შენ. აბა თუ ხუნე რამ ხელას აბა რა ნერვები არ მინდა მოვიშალო ტოს ნუ უწევ, ტოს ნუ უწევ. თქვენ იმდენს იზავთ, რომ საერთოდ ჩემ ფეხებს მიიღებთ კოჰაბიტაციას. ჩემო კარგო, ჩემ ფეხებს მიიღებთ, კი. შეხედ, შეუბედურო გისწავლია რაღაცა სიტყვები და იმეორე გაუნათლებელი ხარ, რა უნდა გელაპარაკო? ისე უნები შენ? გამიშვი ერთი წუთი არა, ვის არ მეცინება უბრალოდ, ვის ეუბნები შესაცოდავი? შენი წონა წიგნი მაქვს ნანახი, შეუბედურო, ვის ეუბნები? შეუბედურო. შენ მართლა საცოდავი რა უნდა შენ. გელაპარაკო შენ ერთი რა. ეს არა, ეხლა ამას გავგლიჯავ იმაში. კაი, ქალო, ძვლებში გადავამტვრევ. ძვლებში გადავამტვრევ ამას. სილიკონი არ გაუხეთქო, ქალო, ვარიყვი რა მერე. კაი, ქალო, სილიკონიო, ჩემზე ამბობ. რა სილიკონი ღამე თვალებ-გახელვებს გზიდავთ, იმდენი ბოტოქსი გაქვთ გაკეთებული. ვის ეუბნები? ვისა და შენ გეუბნები? ვაი, შენი გაკეთებული დედა ვატირე, შენი აწყობილი დედა ვატირე. შენი აწყობილი დედა ვატირე. შენ აღედრი ეხლა ახედა. გამოვიდა გაშლილი ფეხი. უყურე ამას უყურე, ამას უყურე. ფეხის გაშლა რო შეგეძლოს 20 ლარიანი კი არ იქნებოდი შესაძლებელი. აეთრი, აეთრი, რა უნდა ამას უნდა გაუხეთქო ცაბი. რა ჩემ ამას უნდა გაუხეთქო ცაბი. ამას უნდა გაუხეთქო. გამიშვი. გამიშვი. გამიშვი, შედამპალო, გამიშვი. ალო. დიახ. ო, გამარჯობა, გამარჯობა, გენაცვალე, როგორ ახართ, ბატონო ზაზა? დიახ, გისმენთ, ყურადღებით, თუ კი რამე შეგვიძლია? დიახ. აჰა. ვეცდებით, რომ მოვაგვაროთ ყველაფერი. კაი, გენაცვალე, კაი, კარგი, გამეხარდა ნამდვილად. საიდან დავაწყებივ ახლა ამის წინდეთ დათვათ მუშაობა. რო შეხედავ გველიადა. შეიძლება ჩიტოვიჩი. თუმცა შემოდი, სად არიან დანარჩენები? აქ არიან, გაბარტოვებული თათბირი დღეს ხო დავნიშნეთ კაცო და რომელი საათია 10 წუთი დააგვიანეთ უკვე რა. შემობრძანდით. შემობრძანდით დადე. კარები მოხურეთ და დადექით ყველა აქ და მიდექით. ზადა ვართ ყველაფრისთვის, რა ვიცი, ჩიტოვიჩ რა. ესე იგი, ესენი რას დამადგენ თავზე მკვდარი კი არა ვარ. ხო. მომისმინეთ, რა მინდა რო გითხრათ ყველას, ყველას საყურადღებოდ ვამბობ. დიახ. დამთავრდა რა, ერთხელ და სამუდამოდ დაიმახსოვრეთ კარგად. ვინც ამ სამსახურში ჭორაობის და ყავის სმის მეტს არ აკეთებს არაფერს, დღესვე ამ წუთში დატოვოს სამსახური. კიდევ კაი კაცო, ღვინოზე არაფერი თქვა, თორე რა მეშველებოდა. მეც არ ვთქვი კაცო, სად მიდი, სამდენი ყავა? რა ვიცი ჩიტოვიჩ რა, რა გითხრა რა. ესე ერთი კვირა ვიყავი მიბინებაში წასული. შენ გადამრევ კაცო, დაგტოვე აქ რა გინდა ჩიტოვიჩ ზოოპარკი მიდის გუგუნებს, ისეთი კაცი ყავს მოადგილე ჩემი სახით. რას ლაპარაკობ ბიჭო, შენ რას მე რა ხდება გამაგები ერთი ნახევარი გალიები და ვოლიერები არის ცარიელი კაცო. როგორ შეიძლება? ხო. თვენახევარი ველოდებოდი ის პუმა რო ჩამოსულდა ამხელა ცხოველი აფრიკიდან. პუმა რო ჩამოსულდა, სად არის პუმა? ცარიელია, პუმას გალია. რა ხდება ეხა ჩიტოვიჩ გეტყვი, ჩემი ბრალი არ არის ეგ ნაღდად რა ბესელია სიაში მოხვდა ძმაო და გავანთავისუფლეთ. რა მექნა ეხა მე? და მე სად ხო გადამრავე ერთი შავი ხო არ დატოვე გალია შენ რაღაც არ შემიძლია. მომისმინე? დათვის ბელს. ხო. დათვს ხო შეეძინა ბელი? დათვს კი. ვინ უვლის მაგას? დათვს ჩემი ქვისლი კაცო, თამაზი. თამაზი. ხო. მერე ბიჭო, მაგ თამაზის ახლა ხო შეიძლება გაფიცებ რა ხდება არ დამიმალო, გაფიცებ მითხარი რა ხდება. ყველაფერი დათვის ბელთან ხო არ უნდა ილაპარაკო ბიჭო, მოზარდია ის ისრუტავს ყველაფერს კაცო. და რა ხდება რა? ჩავივლი გალიასთან მომსდევს ეს ბელი დედამოტა, გამომეკიდება. ჩამოვივლი დედამოტა, მამა ჩემი არ მაგინებდა დედას მე ვინ არის დათვის ბელი ნუ გავცხი ყურის ძირში. დავტუქსავ თამაზის, დავტუქსავ მაგრად იცოდე რა. და ერთი რამე კიდე მინდა გთხოვ, არ მინდა ახლა ყველას გასაგებია რომ თავისუფალ საათებში ჯოკერს თამაშობთ. ხო, ჯოკერი. თამაშობთ, მაგრამ იმ კუს რო გადააბრუნებთ, აფერფლებთ შიგნით. რო გაივსება, გაცალეთ და გაუშვით თავის გზაზე, კაცო, დღეს მოვედი სავსე ფერფლით გაჩავს თვალებს ეს კუ, კაცო. მაგაზე მართალი ხარ ხელებს წევ ჩიტო ვერაფერს ვერ ვიძახი მაგაზე მართლა გვაპატიე ეხლა არ ვიცი რა. უნდა იცოდე და ყველა თანამშრომელს გადაეცი, ვინც დაგვრჩა, რომ ბიუჯეტი არის შემცირებული. ბიუჯეტი შემცირებული არის, ხო? ბიუჯეტი შეგვიმცირეს. ხო, ბიუჯეტი რომელია? ბიუჯეტი. ბიუჯეტი. თანხები შეგვიმცირეს. თანხები გვინდა, კარგია, თანხები. ხო და არა გვაქვს მეთქი, თანხები შემგვიმცირეს ეს თანხები და არ ვიცი, რაღაცა უნდა მოვიფიქროთ ისეთი რა. მოვიფიქროთ, ჩიტოვიჩ, არ რომ ეს ცხოველებიც არ დაგვრჩეს, მშიერი არ დაგვრჩეს, ხელფასები უნდა გავცეთ, ყველაფერი რაღაცა მაგაზე ხო მოვიფიქრეთ, კაცო, კაცი არის აგერ თავისი პროექტი აქვს, წარდგენილი აქვს, ესე იგი, შეკვეცილი აქვს ყველაფერი, ჩამოყალიბებული ადამიანი. გეუბნები, მოსვლა უნდა შენთან ლაპარაკი და არ უსმენ. სად არის მერე ეს კაცი? სად არის? დაუძახო? დაუძახე, კაც შემოიყვანე. შემოდი ბიჭო, შემოდი! მაგას მეც ვიტყოდი, კაცო, დაუძახ შემოიყვანე. დაუძახე, ახლავე დაუძახე, კაცო. გესმის შენ კაცო, მოდი, შემოდი, აი ეხლა მზად არის ყველაფერი და აბა შენიც ეხლა წარადგინე თავი კარგად. აი ეს ადამიანი. დიახ. გისმენთ? გამარჯობათ, როგორ ბრძანდებით? მადლობთ, არ ამიშავს, მე თქვენზე მესაუბრეს აქ და რაღაცა ნაკლები ბიუჯეტით რომ რაც შეიძლება. მე ბატონო დირექტორო მოტანილი მაქვს პროექტი, მინდა გითხრათ, ეს შეეხება თვითონ ზოოპარკის დაფინანსებას. და რაც შეიძლება ბევრი ხარჯები რო არ ქონდეს ზოოპარკს, მოვიტანე ჩემი გეგმები რა. რაც შეეხება ჩემს გეგმას რა, გალიები რო გამოვანთავისუფლოთ, მაგალითად, ნუ ორი ცხოველი რო შევაჯამოთ ერთმანეთს. და ის ორი ცხოველი იქნება შეჯვარებული და ერთად იქნებიან და იქნებიან ერთ galიაში. ამ დროს მეორე გალია უკვე ცარიელი არის. ხარჯებიც მცირდება და მოლაპატრონობაც და მუშახელიც არ ჭირდება იმდენ გალიებს. რასაკვირველია. მე თუ გინდათ წამოგიდგენთ თქვენს პროექტს, მოტანილი მაქვს ფლეშკით, აი ბატონო ნიკა. ჩამოყალიბებული ადამიანი კომპიუტერზეა ყველაფერი. თუ გინდათ მაგალითად ვირი და აქლემი რო შევაჯვაროთ ერთმანეთს, ვირი და ვირი და აქლემი. შეიძლება უცებ აი მაგალითად აი ეს სპილომი. აჰა. აი ლომი, სპილომი, ხორთუმი შევაჯვარე და იქნება ერთ galიაში. სპილომი, ლომსაც ნახავ და სპილომი. კი ბატონო, სხვა ვერსია. არა, მაქვს ვერსიები, თუ შეიძლება, აი. სირაფი. აი ეს ჟირაფის ფორმა, თავი ახლა სირაფი მას შეეშინა და ჩააწვევს კი, ეს რა გიო? აი სირაფი მაქვს. დიახ, საინტერესოა ძალიან. ჟირაქლემა. ჟირაფიც არის, აქლებიც არის, აი მეორე კუზი, აქ მეორე კუზი. ჟირაქლემა. თავისთავად აი ყველაფერი იქნება ხუთიანზე. ნახავენ და აი ზღარბუ. ზღარბუ. უ და ზღარბი. ესე აი რეგალიებში რო იყოს ყველა რა. დიახ. დიახ. ხბორიელი. ხბო აი, ხბორიელი. და ეს გალიაში იქნება და ორი რაღაცა დაჭირდება ბატონო დირექტორო. დიახ. რა ვიცი აი. თხაგვი. აჰა, თხვაგვი. თხა და თაგვი. დიახ, აი ეს აი ეს თებითა ყველაფერი. და რა ვიცი ბატონო დირექტორო, თუ ეს მოგწონთ, მე სხვა შორის მაქვს ჩემი საიტი www.kengu.ru. აქ შეხვალთ და ეს თქვენი მისამართია და დაგიკავშირდეთ და იქ ნახოთ თქვენი ნამუშევრები. აქ ჩემი ისი წერია, რეკვიზიტები წერია და ჩვეულებრივად აი ეს შეჯვარებული ცხოველებიც იქნება ყველანაირი. როგორია ჩიტო ვიცი ხო კაცი? შენ ცალკე დაგელაპარაკები და თქვენ რა მინდა, ესე იგი თქვენი საიტია www.kengu.ru. წამოვიდა წიხლი.com თუ იცით თქვენ ასეთი საიტი? წამოვიდა წიხლი. ჩემი საიტია. ხო, არ გამიგიე ეგეთი რაღაც. ან ჩაგაზილავ රු. არ მოგწონთ, ესე იგი. გადი, გადი, გადი. მიზადი გერა. დამიბრუნე ჩემი ფლეშკა, დამიბრუნე. რა ფლეშკა ფლეშკა გადი. გადი, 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 გადი. ხმას ნუ უწევ თქვენ. საღამოს ვასაათზე გელოდებით ზოოპარკის წინ. ტოჩკა მუ. მუ რა, მუ კი არა. მუშტი. გადი, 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 სად ნახულობ კაცო, ამერიკისტა შენ, ჰა? სად ნახულობ ხერხულში ჩავარდი ეხა ჩიტოვიჩს რა ეხა. რა ვიცი მე ეხა. ხერხულში ჩავარდა ახლა. ვინმე არის მოსული? არის მოსული კაცო. დაუძახო? შემოვიყვანო? დაუძახე. აბა მოდი რა. შემოდი ერთი გენაცვალე, მოდი. მოდი და აბა მომისმინე ახლა რა მინდა რომ გითხრა და ხო. ამდენი წელია მუშაობ აქ, ლომად მუშაობ და იცი პატივსცემ და ყურადღებას გაქცევ თუ რამე სხვა. სადა ხარ კაცო, ეს შაბათკვირა რატო არა ხარ? შაბათკვირას არის მუშაობა და დამთვალიერებელი, მოდი შაბათკვირა. სადა ხარ და კაცო, ახლა მიქვიყავი კაცო გასვენებაში ხო უთხარი ამას იცოდა რომ ვისი გასვენება იყო კაცო? ჩემი მეზობელი მოკვდა კაცო ის ჯონდო და ჩემი ბრალია რა. შენი ბრალი რატოა კაცო ის მოკვდა გასაგებია. რა ვიცი შევეფეთე სადარბაზოში და დამავიწყდა ფორმის გახდა და გაუსხდა კაც გული. რა ვიცოდი ახლა გასვენება იყო არ გამოვიდოდა სხვანაირად. ხო, კარგი, გასაგებია. მომისმინე ახლა რა მინდა რო გითხრა. ჩვენ ქუთაისში გავხსენით ფილიალი ზოოპარკის. ხო და იქ კვირაში ორი დღე უნდა ვიაროთ, მარშრუტკა გვყავს უკვე და ჩასხდებით ეს ცხოველები მარშრუტკაში და შენ მაინც ცხოველთა მეფე ხარ, რაღა ლომი ქვია და რა ცხოველები ჩავსხდები კაცო, არ სპიროსთან ვერ შევჯდები მარშრუტკაში მე კაცო. რატო ვერ ჩაჯდები? იმოწყეს მაგას მგზავრობა და წაგვლეკავს ყველას იქ კაცო, არ მინდა რამენები რა. ცალკე წამოვა. ხო, ერთი სიტყვით მე კუნგუ და მელიას დავჯდები და წამოვა კაცო. ერთი სიტყვით მაგას გავარკვევ, რაღაცას მოგიხერხებ რა, მოგიხერხებ და რა მინდა კიდე გთხოვ კაცო, ეს ლომის ისა მოვიდა ყეშ კაცო, სადამდე ისარკმლავი მაიმუნო ეს რაღაცა ნორმალური ფორმა მიშოვე ბიჭო. ცხელა თან ამაში რა უბედურება ეს. სელაპს ვაკეთებ ხოშიანა. სელაპად რო სელაპს ვაკეთებ კაცო. აუ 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 ახლა ხმა არ არის მთლად ის შენ რო გინდა, მაგრამ ეს და დახვეწავ, არ არის პრობლემა. დახვეწავ ამას და სწავლიდა ხო გიყვარს თევზი? სწავლიდა კი არა გამოვუშვი, რაც გინდა კაცო, გავედი მართლა მელოდება ხალხი მე იქ ისა. ხო და რა მინდა კიდე კაცო ის ამ ტუალეტს გავუკეთეთ ურდული კაცო, ზოოპარკში გარეთ სიცხვილია რა არის კაცო. რა რაშია საქმე? რატო და იმ დღეს შეშული ვიყავი და დამთვალიერებელი შემომივა და ტყავჩახტილელობი რო დაინახა გაუსხდა გული კიდახა კაცო. როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა მიხედა მაგამ. კაი გენაცვალე, კაი. კაი გავედი მე გადავხედავ ერთი ზოოპარკს რა ხდება, რაშია საქმე, როგორ არის. უჩემო დაღუპულები ხართ დაღუპულები. კაი და მომისმინე ეხლა რა მინდა რო გთხოვ, რა მინდა რო გითხრა რა. 100ჯერ გითხარი და 1000ჯერ გითხარი. რა მითხარი კაცო? გაისვა მუცხო მანქანებით ზოოპარკის ტერიტორია. აქ გავაკეთოთ რაღაც, ჩავკეტოთ რომ არ შევიდეს. ჩიტოვიჩ გავაკეთე, აგერ აი აქედან ჩიტოვიჩ. აი ამ ხიდან რომ მოვაბი ეს ანაკონდა, ცოტა სფარცხალებდა, მაგრამ გამოვჭიმი აქამდე ჩიტო. ამ სიცხო, აი ამ სიცხო ანაკონდა. გადაჭრა ვიღაცამ ჩიტო. რამე რკინის ტროსს თუ არ მოვიფიქრებთ, ესენი ყველაფერს იზამენ, ყველაფერს იკადრებენ. გადამრევეს ეს ხალხი კაცო. მე რაც შემიძლია ეხლა რა ვიცი ჩიტო. კარგი მომისმინე, ეგ მოვაგვაროთ დღეს თუ არა გვენგრევა ზოოპარკი თავზე ის რა ქვია ზებრის რა გარკვიე შენ ზებრა რო არ გვყავდა თეთრი ცხენი ხომ მოვიყვანე და ხომ მოგეცი შავი იზოლაცია რომ მერე ჩიტო რომ მომეცი რაზეა საუბარი ეს იზოლაცია სიგრძეზე დავაკარი ესე მშვენივრად. ძალიან კაი, ძალიან კაი. მერე ცოტა მომრჩა ეხლა ეს იზოლაცია და სიგანეზეც გავუშვი ბარემ მივაკარი. რას ლაპარაკობ კაცო? მე ზებრა სად არის ახლა? ზებრა ტაქსაობს კაცო. შენ კაცო გადამრევა კაცო ტაქსი გთხოვე მე თუ ზებრა გთხოვე გააკეთე თუ თეთრი ცხენი წამოდი ერთი და მანახე ერთი გახდება საერთოდ ხოლმე. მე დათვი კაცო რატო არის წამოგორებული ამ ბეტონზე კაცო როგორ შეიძლება? რა ხდება ჩიტო ის ძალიან აუყოლას სვავს და არ ჩერდება ერთი სიტყვით რა და რა ვიცი. რაღაც თუ არ მოვიფიქრეთ არ ვიცი რა. რაღაცა დაუფინეთ კაცო ბეტონზე გაცივდება და რა. მოიწევს კაცო ეს. აა მოწესრიგებული დათვი. ეს აბა ჩვენ ეხლა ჩიტოვიჩ ყველაფერს ვაკონტროლებთ და რაზეა საუბარი აქა ვართ რა ეხლა. გამარჯობა კაცო. ესენი ჩვენები ჩვენმა თამაზდამ. ესენი გადმოიყვანა აქ, გაგვიბრუნა როგორც იქნა. მოიცა რა მაინტერესებს? ამას არ შეეხო ამინისტია? ეს დღე-დღეზე ელოდება ჩიტოვიჩ, გათავისუფლდება უკვე. ნუ ეს ვიცი დავკარგეთ კიდე. მე გადამრევს კაცო ეს ამინისტიის კანონი და ის როგორ შეიძლება ასეთი რაღაცა? ნუ ერთი სიტყვით ეხლა ყველაფერი მისახედია და ეს ინფრასტრუქტურა ზოგადად არის მოსაწესრიგებელია ზოგადად. და ის არ ხო, ასე არის რა ხდება ეს რაშია საქმე ეს ხალხი არ ბატონო რაშია ბატონო? რა ხდება? რაშია ბატონო საქმე? ლომი გამოქცეულა. ვინ ლომი გამოქცეულა? ამას გადამრევა ახლა მათ რას აკეთებ კაცო შენ ა? შენ ნორმალური თუ ხარ კაცო რა მინდა გადარეული თემის ზოოპარკი ლომი არის გარდა გამოცემული. რა ლომია გამოქცეული კაცო? შენ რო დგახარ რა? მასალე ვნახე 10 წუთი გავაცილე პაპიროსი მოვწიე და ესე შენ ნორმალურად თუ ხარ შეხედე შალიკო და გივი არ ნორმალურად კაცო. ბიჭო მომაწევინე პაპიროსი და შევალ ერთი რა. ბიჭო შეტი შიგნი არ გატაფია შენ ნორმალურად თუ ხარ რა უნდა პაპიროსი რა ნორმალურად. საღამო მშვიდობისა ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო. თქვენ იმყოფებით სიყვარულის დღისადმი მიძღვნილ კონცერტზე და დღეს თქვენს წინაშე წარსდგებიან ძალიან საინტერესო და ცნობილი ადამიანები, მუსიკოსები, მომღერლები და შემოგთავაზებთ ძალიან საინტერესო მუსიკალურ ნომრებს. მე ბევრს აღარ გავაგრძელებ სიტყვას, დღევანდელ კონცერტს გახსნილად ვაცხადებ და პირველი შემსრულებელი მინდა მოვიწვიო სცენაზე. მაშ ასე მივესალმოთ ბექა მურმანიძე შაბათი. გთხოვთ. გაუმარჯოს რა. გამარჯობა. ხარ რა? რა ვარ რა? არა მე რავი ვარ რა და მეთქი რავი რა ვახარ მეთქი რა. გთხოვთ ბატონო ბექა, გთხოვთ. გამარჯობა რა, მოგესალმებით ყველას. გილოცავთ რა, ვალენტინობას გილოცავთ რა და ეს არის და ერთ სიმღერას შემოგთავაზებთ რა. აბა, ნოდო, დააჭირე პლეის თითი. წავიდა. ხობა! ხობა! შენ ჩემს გულში შემოიჭერ. არა, მე შემოვიჭერ რა და რა მე შენც ხო შემოიჭერ მეთქი რა. წახვედი და თან წაიღე. არა, მე წავედი რა, თან წავიღე და მეთქი რა შენც ხო არ წამოხვედი მეთქი რა. სწორედ გეტყვი დავითვრები. არა, მეთქი შენც ხო არ დაითვრები მეთქი რა მიზეზი რო ხარ რა. ჩემი გულის წამალი ხარ. მე ვარ რა შენი გულის წამალი და მეთქი რა შენც ხო არ ხარ მეთქი რა. გადამკეტავ გულის წამალს რომ გულიდან არ გამექცე. არა, ღია იყო რა და გადავკედე რა რო არ გაქცეულიყავი რა. მოგიკოცნი გამოგივსო ეგ თვალები მოციმციმე. არა, არ ციმციმებ? არა, ჩემი ციმციმებს რა და რა მეთქი შენიც ხო არ ციმციმებ. ორშაბათი შაბათია, სამშაბათი შაბათია, ოთხშაბათი შაბათია. ხუთშაბათი შაბათია, პარასკევი შაბათია, შაბათი ხომ შაბათია. მოიცა, კვირა სად წავიდა კაცო? არა, ორშაბათი ხო, ეხლა სამშაბათი შაბათია, მაგრამ კვირა არ არის შაბათი? ხო, რა ვიცი, კაი, ვიც ეხლა გავალ მაშინ რა. დიდი მადლობა ბექა შაბათს. ძალიან საინტერესოდ დაიწყო ჩვენი დღევანდელი კონცერტი და ეხლა სცენაზე მინდა მოვიწვიო ყველასათვის საყვარელი და ლეგენდარული ტრიო, რომელიც პირველად წარდგება ასეთი ფართო აუდიტორიის წინაშე. მივესალმოთ ტრიო ნეილონი. გთხოვთ! ტონალობა? ეგ არის. ვერ მოვხიბლე მიჯნური გუშინ სერენადებით ცხელი გორში გადამასხა ვეკიდები გაგებით მაინც ცეცხლი გიზგიზებს სიყვარულის ბუხარში ყველაფერი ფეთქდება და შედი ქალო ბუდკაში. საყვარელთან ყავები ნამწვრით სავსე პარკებით უცებ ხმარმა შემომისრო მეკიდება გაგებით მაინც ცეცხლი გიზგიზებს სიყვარულის ბუხარში ყველაფერი ფეთქდება და შედი ქალო ბუდკაში. შემეძინა და ვაჟკაცი დიდი შავი თვალებით მეზობელს გავს ძალიან და ვეკიდები გაგებით მაინც ცეცხლი გიზგიზებს სიყვარულის ბუხარში ყველაფერი ფეთქდება და შედი ქალო ბუდკაში. აიდა შედი აიდა შედი შედი ქალო შედი ქალო ბუდკაში. მაშასე ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო, გრძელდება ვალენტინობის დღისადმი მიძღვნილი საზეიმო კონცერტი. დღევანდელ დღეს აი აქ ამ სცენაზე თქვენს წინაშე უნდა წარვდგარიყო. დღევანდელი ჩვენი კონცერტის ორგანიზატორი სულის ჩამდგმელი ბატონი ვალენტინ გიორგაძე, მაგრამ ისია სიყვარულით ბრალი, რომ აწკინა და წამოვაწვინე ცოტა ხნით, ალბათ მოგვიანებით შემოგვიერთდება. მანამდე კი სცენაზე მინდა მოვიწვიო თემურიკა ბიბერი. გთხოვთ! თბილისში რომ ჩამელედი პირი ღია დამრჩა, თვალი შუმზე ამეკაჩა. აბა ძმაო ქუთაისში ვის უწოდებ ნაშას, დაგიწყებ ეს რას უკაჩავს. რატო ჩემი რატანები, შველი ვითვალები, სიდან ეწყება ფეხები, ები. მაგარ ნაშას მე ჩავხვდები და მე ჩალიჩები, ფული გემაღ დასასხები, სხები. წობი, წობი, შენ ჩემთან წობი, შობი, შობი, სიკეთე შობი, ჩემს გუნდში გაშალებდები, ჭიდო, მაგრამ მე ვასები, მე ვასები. წობი, წობი, შენ ჩემთან წობი, შობი, შობი, სიკეთე შობი, ჩემს გუნდში გაშალებდები, აუ რაფერ მე ვასები, მე ვასები. დიდი მადლობა. ჩემო კარგებო, ჩემო საყვარელო ხალხო, დღეს მართლაც ისეთი განსაკუთრებული დღეა, რომ განსაკუთრებულად უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი, უნდა მოვეფეროთ და ჩავეხუტოთ ერთმანეთს, მაგრამ გოგონა და ბიჭი, თქვენ გეუნებით, ასეც არ ვარგა. ეს უკვე ნამეტანია, გენაცვალე და თუ მასეთ რამეს აპირებთ, გადი, ცოტა არის მოფარებული ადგილები უკან. არა უშავს, ძალიან უყვართ ერთმანეთი და ახელდნენ. მე კი სცენაზე მინდა მოვიწვიო, მივესალმოთ ყველასათვის საყვარელი მარეხი თოდუა. ხო. შუაში წამოვიწყეთ აქციები, შეიძინეთ ჩვენი პროდუქტები. დავიღალეთ ერთზე დგომით, არავის არ ვეცოდები, ხომ მიყურებთ კარაქი ვიტფნები. ხო და აირჩიეთ რაც კი მოგწონთ, მე არაფერს არ გაძალებთ, კი ბატონო იყოს თქვენი ნება. ჩვენთან თუ შეიძენთ ვერსტაფილოს აქცია გვაქვს პარტის ფული უკვე ამას აღარ ებადება. ხო ვარდება, ხო ვარდება, ხო ვარდება. უწოდეთ ჰა, ჰა, ძვირფასო ქალბატონებო, ბატონებო, ვაგრძელებ. უკაცრავად მომღერალი აღელდა. ვაგრძელებთ ჩვენს დღევანდელ საღამოს და სანამ შემდეგ მონაწილეს მოვიწვევდე სცენაზე, მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ესეთი ფართო აუდიტორიის წინაშე მივმართო ჩემს შეყვარებულს, ჩემს უკანასკნელ გატაცებას, ჩემ ცხოვრებას, სიცოცხლეს და დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენი დღევანდელი საღამოს ორგანიზატორებს, რომ მომეცა საშუალება იმისა, რომ აი ასეთი ფართო აუდიტორიის წინაშე ორიოდე სიტყვა მეთქვა ჩემი შეყვარებულისთვის და მინდა გულიდან ამოძახილი წარმოვთქვა ხმამაღლა, რა გინდა, რას გადამეკიდე? რა გინდა, რო გამიჩინე ჩიხოწკა დამარეხე თავი. გამაწიხე მოცადე დამთავრდეს კონცერტი, ვიცი მე შენ. კაცრავად მაპატიეთ, მე ცოტა ავღელდი, მაგრამ ეხლა ყველა დავწყნარდებით და გადავალთ ისეთ სასიამოვნო ნოტაზე, რადგან თქვენს წინაშე წარდგება ქალების გულთამპყრობელი ბატონი ნარცის ტაბიძე. გთხოვთ! სულ არ მეძენა, სულ არ მეძენა, სულ. ხოლო შენთვის როგორ მინდა ყველას მოგეფერო, როგორ მინდა მკერდზე დაგიკრა. აღრიცხვაზე უნდა აგიყვანო, რომ სათითაოდ გულში ჩაგიკრა. მთელი ღამე SMS-ებს ვიღებ, მთელი ღამე მთელი ღამე ჩემზე ყეწნა გინდა. ვერ ხვდებით რომ უკვე კარგად არ თითა ეგაფია, ჩემი გული თქვენთვის ანთია. ზია გოგო მოდი ალამარაკეთია, ჩემთვის ასაკი, ჩემთვის ასაკი სულ ერთია. რთული არის ჩემი ბედის წერა, მე თუ შევხვდით უკვე წინა ხარ. ვინმეს მანაცემი თუ გამბერა, მე მაინც მიყვარხარ, მე მაინც მიყვარხარ. იცოდეთ რომ ყველა დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონ ნარცის ტაბიძეს. ეხლა კი ქალბატონებო და ბატონებო, სპეციალურად დღევანდელი დღისთვის ჩამობრძანებული სტუმარი უნდა წარვადგინოთ თქვენს წინაშე. მგუხარე ოვაციებით მივესალმოთ ვასკა სერდიუჩკა. გთხოვთ. უსიყვარულოდ ვერ ვიცოცხლებ მე, ხან შარვალი და ხან კაბა მაცვია, იმიტომ რომ ხალხი ჭრელია, ვეღარ ვარჩევ ვინ ქალია კაცია. მიყვარხარ, ყველანი მიყვარხარ, მინდა რომ დღეს სიყვარულით აგაცოთ. მიყვარხარ, ყველანი მიყვარხარ, თქვენ გეთერებათ სერდუჩკა ვასო, სერდუჩკა ვასო. საყვილი. უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს საყვარელ სტუმარს. ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო, ყველაფერი კარგი მთავრდება და ჩვენი კონცერტის დასასრულს მივახლოვ და მე საუკეთესო სრულებით უნდა დაგემშვიდობოთ, თქვენ კი სცენაზე გიტოვებთ ახალ როკ ჯგუფს, რომელსაც ვიცი რომ ძალიან შეიყვარებთ. მივესალმოთ ჯგუფი Hot Kompoti. როგორი ლამაზი ცისფერი თვალები გქონია, როდესაც კი ცქერი ქვეყანა ჩემი მგონია. მუდამ მეხვარები იცოდე შენ ჩემო ფერია, ესეცაც ფირუზი იქ შენი თვალების ფერია. მუდამ მეყვარები იცოდე შენ ჩემო ფერია, ესეცაც ფირუზი იმ შენი თვალების ფერია. თვალები, თვალები, თვალები შენი ცისფერია, შენი ლამაზი თვალები ჩემი ყველაფერია, ესეცაც ფირუზი იქ შენი თვალების ფერია. მიყვარხარ, მიყვარხარ, რომ შემო სიცოცხლეც მნევლია, ლურჯიებიც კი შენ სილამაზეს მღერია, მე შენით ვარსებობ უკვე რამდენი წელია. ეგ ნაზი ღიმილი დღესაც კი ჩემი მქონია, მაგრამ.